საქართველოს ოლიმპიური ნაკრების წევრი ბეთქილ შუკვანი ლონდონში ჩავიდა და იქ სასამართლოში ჩივილს აპირებს ჯუდოისტმა იურიდიული დახმარებისთვის საადვოკატო კომპანიას მიშკონ და რეიას მიმართა. შუკვანი როგორც მსაჯების, ისე საქართველოს ოლიმპიური კომიტეტის წინააღმდეგ აპირებს არჩელის შეტანას. ოლიმპიური ქარტის მიხედვით სპორტსმენის პოლიტიკური ნიშნი დევნა კანონით ისჯება. შუკვანის მტკიცებით მას საქართველოს ნაკრების წევრები ქართული ოცნების მხარდაჭერის გამო ავიწროვებდნენ. Chiavala ge, spatara sunca rast, cona didi sunca tarza omigia, rats mcirde voda, gzashi, egeni chaudevi, pasporti, eseni, da, me chorni hodi, rasat cuia, ma kidan gaudi, da, ruchaudi, da, pirul sartuze, dam, neni garet, viracebi, dgnen, pirul sartuze, da, se umeul sartuze, auedi, gaudi, spanjara, panjirdan, gada ochti, ezo shida, kide ezo dani, opadara gada sahtomi, gada sahtomi, da, zgada ochti, da.